მარიკამ თქვა, რომ ეს იყო ბოლო ცდაო რა, ვეძებში რომ დავდეო ინფორმაციაო და ვთქვიო ჩემს თავს ვუთხარიო, რომ აი ეხლა ვცდი და დავანებებ თავს, იმიტომ რომ ნუ ამდენი წელი ვერ ვიპოვე, ესე იგი ნუ ვერ ვპოულობ და დამთავრდა. არ გვქონდა ეს გაუცხოვება. აი მართლა არ პირდაპირ და-ძმა გახდი. აი ხო, აი ესე მგონია, ახლაც ესე მგონია, რომ ერთად გავიზარდეთ. აი ეგ შეგრძნება არ მქონია არასდროს, რომ აი მოდი იქ მივეჩვიო, იქ ვეჩვევი. არა, აი პირდაპირ გადავედით დაძმულ ურთიერთობაზე, იმან პირდაპირ შეითავსა უფროსი დისფუნქციები, ხო, კონტროლი, ანუ ის ხო კარგად ხართ, ხო, აბა რა შვებით, აი ირაკლის ველაპარაკე, ეხა აბა შენ დაგირეკე, ეხა შენ დაგირეკე, მოდი ეხა ირაკლის, ანუ მომენტალურად ვინტეგრირდით ერთმანეთთან რა და არ გაგვიჭირდა ალბათ მარიკას დამსახურებაც არის ეს. არა, მარტო მარიკასი არ იქნება ეს, ანუ თქვენგანაც რომ არ ყოფილიყო ეს დამოკიდებულება, მარტო ერთი ადამიანი ვერ მოახერხებდა. არა, ვერ იზამდა, ხო, მაგრამ ანუ მანაც შეგვიწყო ხელი ამაში, ხო, რომ აი უცებ გავხდით და-ძმანი რა და რავი, აი ესე მგონია რომ სამნი გავიზარდეთ ერთად რა.